ივენთია UFC-ის ისტორიაში. ერთ-ერთი ყველაზე დიდი ივენთია, თუ ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი არა, ხო? ქართველი კაცი, ქართული დროშით უთავებს აი ამ ივენთს, main event-ი იქნება. ამ ივენთზე აი გავსებული უნდა იყოს ქართული პრესით. სასტუმრო და მთელი Fight Week-ი იქ უნდა იყოს აი ქართველების მე ოფიციალური მედიის აუვარაცხელი რაოდენობა. თუ კი ვინმე გყავს ჟურნალისტი იქ, ოღონდ აი მაგრები უნდა გამოუშვან, ეგ მგლები რა. ისინი კი არა, რომლებიც აი ესპანელ ჟურნალისტებს და აუ ბოდიში არ მინდა შეგაწყვეტინო და დაუთმო, არა, იმენა რომ გადაულიან სულ ყველა და გადაახტებიან თავს და რომ დაანახებენ მსოფლიოს და პირველ რიგში ესპანელებს, რომ ჩვენ ვართ ჯერ, პირველ რიგში საქართველოა და მერე არის ესპანეთი. აი ეგეთი ხალხი გვინდა რა. ეს შანსი გაუშვით ხელიდან, როცა